მოცემული მაქვს ვექტორი u. მინდა ვიპოვო რისი ტოლი არის u ვექტორის აბსოლუტური მნიშვნელობა, რომელსაც ასე აღნიშნავენ ხოლმე ზოგჯერ. ახლა მე ვამბობ, რომ u ვექტორის აბსოლუტური მნიშვნელობა არის კვადრატული ფესვი x-ში ცვლილების კვადრატისა და y-ის სხვა ფერი მინდა და y-ში ცვლილების კვადრატის ჯამიდან. აი, აქედან კვადრატული ფესვი უნდა იყოს u-ს, ანუ u ვექტორის აბსოლუტური სიდიდე. ახლა მოდი ვნახოთ ეგ რა არის. დელტა y რა არის? დელტა y არის აი ამ წერტილიდან ამ წერტილამდე, უფრო სწორედ ამ წერტილის y-დან ამ წერტილის y-მდე რა უნდა გავიარო, ანუ დელტა y არის აი ეს. და დელტა x-ი არის ამ წერტილის x კოორდინატიდან ამ წერტილის x კოორდინატამდე რა უნდა გავიარო, ანუ აი ეს. ესე იგი, მე შემიძლია პატიოსნად დავარქვა ამას დელტა y და დავარქვა ამას დელტა x-ი. მაშინ ახლა დელტა y-ი რისი ტოლი ყოფილა? დელტა y-ი ტოლი ყოფილა 9-დან 2-მდე, ესე იგი 7-ის. დელტა x-ი ტოლი ყოფილა რამდენის? 2-დან 5-მდე, 3-ის. მაშინ გამოდის, რომ u-ს აბსოლუტური მნიშვნელობა, u ვექტორის აბსოლუტური მნიშვნელობა არის კვადრატული ფესვი 7-ის კვადრატს პლუს 3-ის კვადრატიდან, ანუ აი, უფრო სწორედ 3-ის კვადრატია ჯერ, 3-ის კვადრატი არის 9, ამას დამატებული 7-ის კვადრატი, ანუ 59 გვაქვს. და აქედან ფესვი არის იგივე რაც ფესვი 57 რატო 58-დან. ფესვი 58-დან. და ამას მეტად ვეღარ გავამარტივებთ. Ну, ხალხი შემიძლია დავწერო 2 ჯერ 29, მაგრამ რა ხეირი. ამიტომ ფესვი 58-დან არის საბოლოო პასუხი და არის u ვექტორის აბსოლუტური სიდიდე.